მოგონებით სტუდიაში სახალხო დამცველი არასრულწლოვნების ქორწინებაზე ნებართვის გაცემის უფლება სასამართლოსთვის ითხოვს. იუსტიციის მინისტრი კი ამბობს, რომ ამ მხრივ სისხლის სამართლის კანონმდებლობა შესაძლოა გაამკაცრონ. სახალხო დამცველი და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები წლებია პრობლემის სიმწვავეზე საუბრობენ და გადაწყვეტილებას მიიღებს პარლამენტი. დღეს 20:30 შეკითხვებს პარლამენტის წევრი თამარ კორძაია, არასამთავრობო ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ანა არგანაშვილი და სახალხო დამცველის წარმომადგენელი მერი მაღლაფერი. პასუხებენ ქალბატონებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. მერი, დავიწყოთ საუბარი პრობლემის არსით. სახალხო დამცველი ამბობს, რომ პრობლემა არის ძალიან, ძალიან მასშტაბური. მთავარი მიზეზი რა არის? მიზეზი ბევრია და ყველა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აი კონკრეტულად აი ამ წინადადების წარდგენის მთავარი მიზეზი იყო არასრულწლოვნების ქორწინების იძულება, რომელიც საკმაოდ ხშირად ხდება, შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ხშირად ხდება ჩვენს ქვეყანაში. იძულება, ანუ რამდენად პრობლემის მხრიდან იძულება, რამდენად ხშირად ხდება, ამაზე საუბარი შესაძლებელი იქნება მას შემდეგ, როდესაც ეს ყველაფერი უკვე აღრიცხული იქნება. მაგრამ სახალხო დამცველის აპარატს, გენდერული თანასწორობის დეპარტამენტი ძალიან ხშირად მართავს შეხვედრებს რეგიონებში, როგორც მოსწავლეებთან, ასე მასწავლებელთან და ყველა დაინტერესებულ პირებთან. ცხადი არის, რომ ინსტიტუტი, როგორიც არის მაგალითად ბავშვების დანიშნა ადრეულ ასაკში, რასაც მშობლები წყვეტენ, ვის გაყვება ბავშვი და როგორ იქნება, აი ესეთი პრაქტიკები კვლავ არსებობს. მშობლებს ურჩენიათ, რომ თამენტის შვილები ადრეულად გაათხოვონ. აქედან გამომდინარე, მიზანშეწონილად მიგვაჩნია, რომ მათ აღარ ქონდეთ უფლება გადაწყვეტონ ტრადიციას უკავშირდება ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით ვისაუბროთ უფრო დაწვრილებით. თუმცა მანამდე მინდა კითხოთ, სახალხო დამცველს ეკუთვნის ინიციატივა, რომ ნუ ის რაზეც უკვე ვისაუბრეთ, შესაძლოა გადაეცეს სასამართლოს, ხომ? ამ დროისთვის თქვათ, როგორ ხდება ამის რეგულირება? ამ დროისთვის, როდესაც რეგისტრირებულ ქორწინებაზეა საუბარი, ჩვენი კანონმდებლობით 18 წლის ასაკს მიუღწევლს არ შეუძლია ქორწინება დარეგისტრიროს. 16 წლის ზემოთ 18 წლამდე მათ სჭირდებათ მშობლების თანხმობა იმისთვის, რომ ქორწინების რეგისტრაცია მოხდეს. ჩვენი წინადადების საფუძველზე ჩვენ ვითხოვთ, რომ სასამართლოს ქონდეს უფლებამოსილება, რომ თვითონ გადაწყვიტოს მისცეს თუ არა ახალგაზრდებს 16-დან 18 წლამდე პირებს ქორწინების ნებართვა, რაც დაფუძნებულია სხვადასხვა ქვეყნების პრაქტიკაზე და ასევე წინადადებაშია ასახული. კი ბატონო, ანა, ვინ არიან დღეს თქვა პასუხისმგებელი პირები ამ მიმართულებით? ანუ ვინ უნდა გამოავლინოს მსგავსი პრობლემა არსებობის შემთხვევაში, ბუნებრივი? პრობლემა არის იმდენად კომპლექსური, რომ ძალიან უსამართლობა იქნება, რომელიმე ერთ უწყებას დავავალოთ მხოლოდ გამოავლინოს. ზოგადად პრობლემა ჩვენ განვიხილავთ ბავშვთა უფლებების და გენდერული თანასწორობის ჭრილში. შესაბამისად შეუძლებელია, რომ ბავშვთა უფლებები ერთმა უწყობა დაიცვას, ხო? ამიტომ თანაბარი პასუხისმგებლობა, რა თქმა უნდა, დავიწყოთ სამართალდამცავებიდან, აუცილებლად სოციალური სამსახური, რომელიც ბავშვ ნეურონებსა ძნელობის ორგანოა, საგანმანათლებლო დაწესებულებები, სკოლები, სამედიცინო პერსონალი, რომელთაც შეხება აქვთ ამ გოგონებთან, მათ მშობლებთან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კოორდინირებულად მოქმედებს. ხა ჩვენ რასაც ვხედავთ არასამთავრობო სექტორი არის ის, რომ ფაქტობრივად სახალხო დამცველი, იგივე თქვა პარლამენტარები უკვე ძალიან აქტიურად ლობირებენ ამ ცვლილებებს, მაგრამ არის თერიგი უწყებები, რომლებიც ჯერ კიდევ სამწუხაროდ არ აღიარებენ მათ პასუხისმგებლობას. ვერ ხედავთ საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს როლს, განათლების სამინისტროს, ეხლა აქტიურდება, რან უსამართლოა, რომ რომელიმე ერთ უწყებას ან ერთ ადამიანს დაუტოვოთ გადასაჭრელად. როდესაც პასუხისმგებლობის საკითხზე საუბრობთ ამ მიმართულებით, თუნდაც იგივე პედაგოგებთან მიმართებაში ან თუნდაც სხვა კონკრეტულ უწყებებზე, თქვათ, ეს არის მხოლოდ მორალური პასუხისმგებლობა თუ არსებობს რაიმე კონკრეტული სანქციები შეუწყობელობის? მორალური პასუხისმგებლობა ხომ თავისთავად, მაგრამ სამწუხაროა, რომ არ ცნობენ კანონმდებლობას ის ადამიანები, ვისაც ევალებათ ბავშვებზე ზრუნვა. ხო, ანუ ზუსტადაც აი რაზეც მერი მისაუბრა, 16 წლამდე ეს არის აბსოლუტური აკრძალვა. კი ბატონო, კანონმდებლობაში. კანონმდებლობაში წერია, რომ ყველა ადამიანი, რომელსაც აქვს შეხება ბავშვებთან, როგორც კი მას ექნება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ბავშვზე ხორციელდება ძალადობა ან მისი ინტერესები ირღვევა, ისინი ვალდებულები არიან შეტყობინება გააკეთონ. ეს არ არის კეთილინება. აი აქ არის პრობლემა. არის თუ არა ეს ბავშვზე ძალადობა, არის თუ არა ეს გოგონას უფლების დარღვა. სანამ არ გააცნობიერებს საზოგადოება და პასუხისმგებელი პირი, რომ ეს არის პირდაპირ ძალადობის ფორმა გოგონაზე უმეტესწილად, მანამდე რა თქმა უნდა ისინი სამწუხაროდ არ აკეთებენ რეაგირებას. და სამწუხარო იცით რა არის, რომ აი ისინი ვინც არ გააკეთეს რეაგირებას, თავის მხრივ არ ექვემდებარებიან პასუხისმგებლობას.
თავის მხრივ არ ექვემდებარებიან პასუხისმგებლობას. ქალბატონო თამარ, რამდენად გაკმაყოფილებთ დღეს არსებული თქვა სტრუქტურების მუშაობა ამ მიმართულებით? იცით რა, მე არ შეიძლება რომ ანას არ დავეთ ახლა ყველაფერში, მაგრამ სანამ პასუხს გაგცემ, მე მინდა რომ ყველა მუსლის მიულოცო დღევანდელი დღესასწაული და ასევე მინდა აღნიშნო რომ ფიქრობ რომ თვითონ მათგანისთვისაც ძალზე მნიშვნელოვანია ის თემა, რაზეც ჩვენ დღეს ვსაუბრობთ. პირველ რიგში მინდა გითხრათ ის რომ კარგად რომ ვიგრძნოთ რასთან აგვაქვს საქმე, აუცილებლად რა თქმა უნდა ტრადიციებს, კულტურას უნდა გადავხედოთ, როგორც ქრისტიანებმა ასევე მუსლიმებმა ჩვენს ტრადიციებს გადავხედოთ. ეს არ ნიშნავს ჩვენი მხრიდან არავითარ შემთხვევაში ან ტრადიციების უპატივცემლობას ან ასე შემდეგ, მაგრამ თავარი რა უნდა დავინახოთ სად არის პრობლემა. როდესაც ვაპარაკობთ ძალადობაზე, ალბათ მშობლები ფიქრობენ რომ როდესაც 16 წლის შვილს ვათხოვებთ ან ცოლს ვრთავთ, ეს ძალადობა კი არ არის, ჩვენ მათ მომავალზე ვზრუნავთ და სინამდვილეში ეს არის ყველაზე დიდი ძალადობა, ძალადობა რომელიც მთელი ცხოვრება მიჰყვება მის შვილს, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავაცნობიერთ, როდესაც შვილის მაგივრად ვიღებთ გადაწყვეტილებას, ვიხყავდეს მთელი ცხოვრების მეგზურად, ჩვენ მათ ციცოცხლეს ვართვეთ, ჩვენ ვერევით მათ ცხოვრებაში და ვპარავთ ცხოვრებას, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს უნდა დავინახოთ. ჩვენ არ შეიძლება ჩვენ შვილებს წავართოთ ცხოვრება და აი ეს სწორად უნდა დავინახოთ. ჩვენ შვილებს უნდა მივცეთ თავისუფლება და მათ აქვთ ბედნიერების უფლება და ჩვენ არ უნდა გადავწყვეტოთ მთელი ცხოვრება ასთან იცხოვრებს ის ადამიანი თუ ბესთან იცხოვრებს. სწორედ ამიტომაც არის სახალხო დამცველის ინიციატივა, წინადადება კარგი, დროული, ამიტომაც გაითვალისწინა, გაიზიარა ეს იურიდიულმა კომიტეტმა და ჩვენ აუცილებლად წარუადგენთ მას ამ პროექტ სესიაზე, რომ მშობლების თანხმობა არ იყოს საჭირო და მშობლების თანხმობა არ იყოს საკმარისი იმისათვის, რომ ქორწინება დარეგისტრირდეს. რატომ? გეტყვით მარტივად, ჩვენთან არსებობდა ესეთი ტრადიცია და დღესაც არსებობს მოტაცების ტრადიცია. მე ერევა მთელი სანათესაო, მთელი ახ ყველა ვიცით რომ ეს ხდება. მე ხდება იქ მორალური ახლა შულს და ვიყუპავთ და გეხვეწებით არ დაღუპოთ. შეიძლება ამ დროს შობლებმა თანხმობა განაცხადონ და ორი ადამიანი დაქორწინდეს, რომელსაც შეიძლება ორ წელიწადში ისე შეძულდეს ერთმანეთი. და ეს ჩვეულებრივი ობიექტური გარემოება, ამიტომ არ შეიძლება ასეთი სახის სიღრმისეული ინტერვენციის უფლება მივცეთ მშობლებმა შვილების ცხოვრებაში. და აი ამიტომაც ვთვლი, რომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სასამართლოს კომპეტენციაც მისი თქვათ ფარგლები თანხმობა გასცეს ქორწინების რეგისტრაციაზე, საკმაოდ შეზღუდული უნდა იყოს, მაგალითად სახალხო დამცველმა წარმოადგინა წინადადება, რომ სასამართლო შეუძლია პატივსადები მიზეზის შემთხვევაში გასცეს თანხმობა ქორწინებაზე, მე უფრო მკაცრი ვიქნები. ერთადერთი შემთხვევა, როდესაც სასამართლო შეიძლება ეს გასცეს, ეს არის როდესაც ყავთ შვილი უკვე ან და ორსულობის შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ დროს წყვილს უჩნდება სხვა ტიპის პასუხისგებლობა, გაჩენილობა საკუთარი უფლებები უჩნდება და ეს არის პატივსადები მიზეზი, როდესაც არასრულწლოვანს შეიძლება დაურეგისტრდეს ქორწინება და კანონით დაშლილი სტრუქტურების მუშაობით თქვენ ხართ უკმაყოფილო. სტრუქტურები როგორც ანამ თქვა, ვერ იმუშავებენ, იმიტომ რომ კომპლექსური არ არის ეს ყველაფერი. იმიტომ რომ მართალია სისხლის სამართლის კოდექსში წერია, რომ იძულებითი ქორწინება დანაშაულია, მაგრამ ზუსტად როდესაც აი მოიტაცებენ გოგონას, იქ მიდის მერე მოლაპარაკება იმაზე, რომ ამ ბავშვმა თქვას, რომ იძულებას ადგილი არ ჰქონია. ის უკვე არის ძალადობის სხვერპლი. კი ბატონო, მშობელმა არ უნდა მიიღოს მერე გადაწყვეტილება შვილის ნაცვლად. თუმცა საზოგადოების ნაწილი მსგავს შემთხვევებში მიიჩნევს, რომ ეს ნაბიჯი მართებულია, ანუ მშობლის თვალსაზრისით. საინტერესოა თქვათ, როგორ უნდა მოხდეს მშობლის დარწმუნება, ან რაიმე კონკრეტული პროექტი თუ არსებობს ამ მიმართულებით? ის რა შეესაბამება, ის რომ ვთქვათ ადრეულ ასაკში ქორწინება ხო აი ამ კონკრეტული წინადადებით იქნება აღმოფხვრილი, ამაზე ჩვენ ამცოტას ავსაუბრებთ. თუმცა აუცილებელია საკანონმდებლო ბაზის სრულყოფა ამ მიმართულებით. რა შეიძლება უკვე დარწმუნებასა თითოეულ მშობლამდე, ეს ძალიან კომპლექსურია ეს ყველაფერი. თითოეულ მშობლამდე იმ აზრის მიტანა, რომ ეს ცუდი გადაწყვეტილება მათ შვილების ინტერესებს არ ემსახურება. დიახ, არ ვერ ხედავენ და ამისთვის ძალიან ბევრ სხვადასხვა ასე თქვა გარემოებებს ასახელებენ. როგორიც არის მაგალითად, რომ რა ვქნათ, არ აქვს სხვა პერსპექტივა, არ აქვს სწავლის ფული, გარდა ამისა აქვს შიშები, ისევ რაღაცა ფსევდო ტრადიციებიდან გამომდინარე შეიძლება ესეც დაერქვას, რომ აი იმას რომ ვიღაცამ რომ დაინახოს ქუჩაში ბავშვი და რაღაც ამას ჯობია რომ ესე ეძახიან პატრონს ჩალაპარონ. თუმცა მეორე მხრივ გვაქვს ბავშვებთან გასაუბრების შედეგად მაგალითად აი ესეთი წინადადებები. მე ჩემ
მშობლებს ყოველდღე ვუმეორებ, რომ თუ გამათხოვებენ, აგათხოვებას დამპირებენ, მე თავს მოვიკლავ. ესეთი თემებიც არსებობს, სადაც ბავშვებს ამის შეხსენება უწევთ ყოველდღე თავის შეხსენებას. არის ასეთი შემთხვევა მოხდა დაახლოებით ერთი წლის წინ, როდესაც არასრულწლოვანმა თავი მოიკლა, იმიტომ რომ მამამისს უნდოდა, რომ ის უფროს ადამიანზე გაეთხოვებინა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ ბავშვების დაცვის ვალდებულება გვაქვს. აი ამ დაცვის ვალდებულებაში ან ამრაზეც ისაუბრა, ეს ძალიან კომპლექსურია და მრავალი სტრუქტურა, ასე ვთქვათ, სტრუქტურა მოიცავს აი ამ იმას, მაგრამ რა ხდება? ხა სახალხო დამცველს არაერთი რეკომენდაცია, თუნდაც 2014 წლის ანგარიში აქვს გაკეთებული რეფერირების მექანიზმის გამოყენებასთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ჩვენ შევისწავლეთ ისეთი შემთხვევები, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის იყო ცნობილი ბავშვის მოტაცების ფაქტები და იყო გამოძიება უკვე დაწყობილი ამ საკითხზე, მათ აქვთ ვალდებულება, როდესაც არასრულწლოვანზე დაფიქსირებულია ძალადობის ფაქტი და მითუმეტეს ესეთი მძიმე, თუმცა არ აქვს მნიშვნელობას სიმძიმეს, რომ შეატყობინოს სოციალური მომსახურების სააგენტოს, როგორც ანამ თქვა, ამ შემთხვევაში მეურვეობის და მზრუნველობის ორგანოს წარმოადგენს. მათ მიერ შეტყობინების არცერთი ფაქტი არ იქნა დაფიქსირებული. ყველა შეტყობინება იყო შესული სახალხო დამცველის აპარატიდან, ერთი შეტყობინება იყო. ისიც რა არის? ამის მიზეზი არის ეს კომპლექსური კოორდინაციის ნაკლებობა. დიახ, რაზეც ქალბატონმა თამამი ეს ხო? ეს არის მხარეებს შორის მოლაპარაკება. როგორც წესი, აი სწორედ რაც ქალბატონმა თამამი თქვა, მიმდინარეობს მოლაპარაკება ბავშვთან და გამოძიება ძალიან ხშირად სრულდება ამით, რომ ბოლოს გაირკვევა, რომ არავინ თურმე არავის არიტაცებს და ყველა ძალიან ბედნიერია ფაქტით და პოლიცია ამას ირიტებს, რომ ჩვენ რაღა გავაკეთოთ, ყველანი უკვე შეთანხმდნენ და მშობლების თანხმობაც უკვე არსებობს და გარდა მაგისა ძალიან საინტერესო იყო პედაგოგების პოზიცია, იმიტომ რომ ეს არის ძალიან პატარა თემები, პატარა თემში ხდება, სადაც ყველა ყველას იცნობს და მასწავლებელს არ უნდა რომ აიღოს თავისთავზე ვალდებულება და შეატყობინოს შესაბამის სამსახურს, იმიტომ რომ არა აქვს კონფიდენციალობის იმედი პირდაპირ თქვენს ამაზე. ანუ იმ სოციალური მუშაკიც იმ სოციალურ სამსახურში იძახია, რომ ეს ყველასთვის ცნობილი ადამიანებია, მე რომ ამას ვეტყვი, ისწავლა, იმას მოუყვება და მე მე იმ ბავშვის ოჯახი მომივარდება და მე ამ პასუხისმგებლობას თავიდან ავირთებ და ეს არის ოჯახის საქმე და აი ამით ჯერჯერობით შეიძლება. იცით, მიზეზები ალბათ ისიც არის, რომ აი რაღაცნაირად თითქოს ყველამ გადაწყვიტა, რომ ეს არის მცირე ჯგუფის პრობლემა, რომელიც ესე გვერდზე უნდა გადავდოთ და განვიხილოთ და თამარი თქვათ მერის იმუშავებენ ამაზე და ჩვენ ყველამ იმუშავოთ სხვა დიდ მიზნებს. აი ეს არის მცდარი. პრობლემა იწყება იქიდან, ამ ქვეყანაში გოგონებს საერთოდ რა შესაძლებლობები აქვს, როდესაც ისინი დაიბადებიან და საერთოდ როგორ ვუყურებთ ჩვენ მათ ცხოვრებას? არის თუ არა მათი ცხოვრება აუცილებელი იმისაც, რომ საქართველოს სამხალხო საზოგადოება გაძლიერდეს, დემოკრატიას მივაღწიოთ? მე გეტყვით, არასამთავრობო სექტორმა ეს პრობლემა დაინახა საქართველოს ევროკავშირის ასოცირების დღის წესრიგის ფარგლებში. ჩვენ თუ გვინდა რომ ევროკავშირის წევრი გავხდეთ, სტანდარტები გავხდეთ, და ჩვენ თუ გინდა საქართველოს ქონდეს კანონის უზენაესობა და დემოკრატია და სამხალხო საზოგადოება, ეს ნიშნავს, რომ გოგონებს და ქალებს უნდა ქონდეთ იგივე უფლებები, თანასწორობა, ისევე როგორც სხვებს. ანუ ეს არ არის ჩვენი პრობლემა. ზუსტად, ანუ ხელახლა უნდა გავიაზროთ ეს თემა. ეს არ არის 3 და 4 და 5 ადამიანის პრობლემა. ეს არის პოლიტიკური ნება, როდესაც გადაწყვეტავს სახელმწიფო, რომ აი ზუსტად ქალების თანასწორობა გვჭირდება, მაშინ ეს პრობლემა დადგება თავის ადგილზე. ოჯახებს, თქვა ოჯახებისთვის რამდენად მოსაწონი, ასე ვთქვათ, იქნება ეს ფაქტორი, თუ რა თქმა უნდა ამოქმედებს და მიღების შემთხვევაში, თუ წყვილის ქორწინების რეგისტრაციის საკითხს გადაწყვეტ სასამართლო. მოდით ასე ვთქვათ, ოჯახები ძალიან ხშირად აპელირებენ იმაზე, რომ მათ აქვთ ძალიან ცუდი სიტუაცია და ეს არის საუკეთესო გამოსავალი. აი ისაუბრეს, რომ ხშირად ამბობენ სოციალური ეკონომიკური პრობლემების გამო. მე მინახავს, როდესაც მეტყვის ეს პრობლემები რეალურად არსებობს. ამ გოგონას საკვები მაინც ექნება ამ ზამთარში. აი ეს არგუმენტი მინახავს დამოკიდებულება და უპასუხისმგებლობა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ამიტომ ოჯახებს ისევ ეხმარება სახელმწიფო, რომელიც ყველა სახელმწიფო პროგრამას, მაგალითად სიღარების დაძლევის პროგრამას, გახდის გენდერულად სენსიტიური და რაღაცნაირად გაითვალისწინებს იმას, რომ ოჯახში, სადაც არის ბავშვები, გოგონა ბავშვები, უნდა მიაქციოს ყურადღება, რომ სოციალური ეკონომიკური სიდუხჭირიდან გამოსავალი არ იყოს ერთი ბავშვის გაწირვა თუნდაც. და სამწუხაროდ მე მინახავს ისეთ შემთხვევებს, როდესაც საუბრობენ მზითში რა მიიღეს, რა ეკონომიკური ბერკეტი ჰქონდა აი ამ ცვლილებას. ანუ ისევ და ისევ ფიქრობ, სახელმწიფო ხელახლა უნდა გაიაზროს პრობლემა, მისი მასშტაბს და კვირდეს და შემდეგ არა მარტო ერთ ჯგუფს დაუტოვა სამუშაოდ, არამედ როდესაც მუშაობს ეკონომიკურ პროგრამებზე, როდესაც მუშაობს კანონის უზენაესობაზე, აი იქ გაითვალისწინოს გოგონა ბავშვების და ქალების უფლებები.
Parlamenti ki batonu, kaptan tamar ma interesir skoda sa sulskan mi tuet kot ramdine dem zadik ne ba am sakit kis mi sakar bata. Me ramdine dem tuet ki parlamenti tik mi skola tsa uskos shuli da aram goni arum elimem tavis shuo susuru sa arasul zon ne bis asak shi kolzi ne ba bertar momit geni aru amazit anak ma ikos aram goni aru am proeks parlamenti ga sula ga uchirdes magram me isse minde shi hachui davin ne ba. Ojakshita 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 კარგად გაიაზრეთ. ამდენჯერ გინახავთ თქვენი შვილი, რომელიც ტირის, რომელიც უკმაყოფილოა საკუთარ ცხოვრებაზე, თქვენ ამაზე ნერვიულობთ. აი ეს უკვე უნდა აღიაროთ, რომ თქვენი შეცდომის ბრალია, როდესაც თქვენ მიეცით შესაძლებლობა და მიეცით თანხმობა, რომ დაქორწინებული იყვნენ 16 წლის ასაკში. მერე უკვე ამ გოგონებს განათლების მიღება უჭირთ, საკუთარ თავის რჩენა უჭირთ, არ შეუძლიათ და მიჯაჭული არიან სხვა ადამიანზე, სხვა ადამიანის ნებაზე. და ამ დროს გაიხსენეთ, რომ ოჯახში ძალადობის ძირითადი საფუძველი სწორედ ეს არის, როდესაც არასრულ წონები ქორწინდებიან, ქმნიან ოჯახს, ყავთ შვილები და მერე აღარა აქვთ საკუთარი თავის, ასე ვთქვათ, რჩენის, საკუთარი ინტერესების დაცვის შესაძლებლობა. და ამ პროცესში თქვენ როგორც მშობლები კი არ აშავებთ ალბათ, ალბათ უფრო შეცდომას უშვებთ და მე მგონი მე მინდა რომ ეს კანონი იყოს საერთო კონსენსუსის შედეგი და არა ის რომ ვიღაცამ პარლამენტში გადაწყვიტა რომ ეხლა 16 წამდე არა, მე მინდა რომ ეს თითოეულმა მოქალაქემ გაიაზროს, განსაკუთრებით დედებმა, იმიტომ რომ საქართველოში დედებს აქვთ ამის ცოდნა, უბრალოდ ამაზე არ ლაპარაკობენ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონებო, უღრმესი მადლობა რომ დაგვითმეთ, რომ 2030 შეკითხვებს პარლამენტის წევრი თამარ კორძაია, რასამთავრობო ორგანიზაცია პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის ანა არგანაშვილი, სახალხო დამცველის წარმომადგენელი მერი მაღლაფერიძე პასუხობდნენ. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ დავით საგანელიძე 2030-ში.